მოდბევი გაზიდა წყალი წყალტუბოს რაიონზე. დაპირება მიხელ სააკაშვილმა გუშინ წყალტუბოელებს სოფელ მაღლაკში მისცა. მაღლაკის სკოლის სეზონში პრეზიდენტთან შეხვედრა მედიისთვის დახურული იყო. მიხელ სააკაშვილთან შესახვედრად მოსახლეობა წყალტუბოს რაიონის სოფლებიდან სარეისო ავტობუსებით მიიყვანეს. მათი უმრავლესობა პარტიული აქტივი და პედაგოგები იყვნენ, რომლებიც ღია დამბობდნენ, რომ შეხვედრის შესახებ სამსახურში წინასწარ აცნობეს. შეხვედრას პარლამენტის წევრი და ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი აკაკი ბობოხიძეც ესწრებოდა, რომელმაც ჟურნალისტებთან წყალტუბოს რაიონში მის შესაძლო გადეპუტატებაზეც ისაუბრა. რა თუ კი შეასრულებს დანაპირებს და სიამონები დავრჩებით უღრესად. ნუ გაზის შემოყვანა, წყლის მოგვარება, სკოლის უკეთესი გაკეთება და რაც ყველაფერი შეგვირდა. დაგვირეკა უფროსმა. სადუშავთ კონკრეტულად? საბავშვო ბაღში. თქვენი ბაღიდან ბევრი არიან ანუ? კი, მოვლენაზე ყველანი ველოდებით ახლა. ვფიქრობ რომ შეხოდრა იყო გულთბილი, საქმიანი. ნუ იმაჩნია რომ კარგია, როდესაც პრეზიდენტი პირისპირ ესაუბრება ხალხს.